ტრადიციული რუბრიკა წესები მშობლებისთვის. თიკა წერეთელი უნდა შემოგვიერთდეს ახლა სტუდიაში. შუადღე მშვიდობის თიკა. შუადღე მშვიდობის. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ძალიან აქტუალურ თემაზე, მტკივნეულ თემაზეც, მაგრამ იმედი მაქვს ამ თემის ირგვლივ ძალიან ბევრ პასუხს გავცემთ და მიიღებენ მშობლები საჭირო ინფორმაციას. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ბულინგზე. ბულინგი ქართულად ნიშნავს ჩაგვრას, გარიყვას, დევნას. ეს არ არის ახალი, ბუნებრივია, დიდი ხანია არსებობს ეს საქართველოშიც და არა მხოლოდ საქართველოშიც, მთელ მსოფლიოშიც. ყველა ცდილობს რომ ებრძოლოს ბულინგს, მაგრამ ხან გამოგდის, ხან არ გამოგდის. ბავშვებს საერთოდ ამ თემაზე საუბარი ძალიან უჭირთ ხოლმე, იმიტომ რომ რთულია და სწორედ ამიტომაც შეიძლება ბულინგს ეძახიან სიჩუმის შეთქმულებას. სოციალურ ქსელში ძალიან ხშირად ეხმაურებიან ხოლმე ამ თემას და ჩემი ერთ-ერთი Facebook მეგობარიც გამოეხმაურა, იმიტომ რომ მასაც კონკრეტულად შეემთხვა მის შვილსაც გარკვეული ისტორია და მან დასვა ისეთი შეკითხვები, რომლებიც ალბათ ძალიან ბევრ მშობელს უჩნდება და მე ახლა ციტირებას მოვახდენ, ძალიან დამაფიქრა იმან თუ როგორ უნდა მივაწოდო ჩემს უფროს გოგოს ცხოვრების ავკარგიანობის თემა, ადამიანების სიჭრელე და დედალამაზობა. როგორ ავუხსნა რომ ხშირად ეთკინება გული, ხშირად დაწყდება გული რაღაცეებზე, ბევრი მეტგაცრუებას გადაეღრება, ბევრ რაღაცას გადააფასებს ცხოვრების მანძილზე. ბავშვის გონება სათუთი და მგრძნობი არია, კეთილი და ალალი, მაგრამ დავრწმუნდი რომ ყველასი არა და ასე შემდეგ. ამ სტატუსის ავტორი ერთმა ფაქტმა გახადა იძულებული, რომ ეს სტატუსი დაეწერა, მივიდა მისი შვილი სახლში და უთხრა რომ დედა, მე ჩემო მეგობარმა დღეს მითხრა რომ შენ კეთილი გული, შენ კი კეთილი გული გაქვს, მაგრამ შეუხედავი ხარო. ეს ბუნებრივია, ძალიან მტკივნეულია ბავშვისთვის და მტკივნეულია ხოლმე მშობლებისთვის და ძალიან ხშირად მშობლებმაც არ იციან ზუსტად რა პასუხი გასცენ, რა რჩევები მისცენ ხოლმე შვილებს. დღეს ჩვენ სწორედ ამაზე ვისაუბრებთ, როგორ მოვამზადოთ ბავშვები იმისთვის, რომ ნაკლებად გახდნენ ბულინგის მსხვერპლი და როგორ დაიძვრინონ თავი ამ ბულინგიდან და ასევე როგორ მოვიქცეთ მაშინაც თუ ჩვენი შვილი სხვაზე ძალადობს. ამის შესახებ ჩვენ ფსიქოლოგი აუცილებლად დაგვაკვალიანებს, მანამდე ფრაზები მინდა შემოგთავაზოთ, რომლებიც ძალიან ნაცნობია ჩვენთვის და ხშირად იყენებენ ხოლმე ამას ბავშვები სკოლაში და საბავშვო ბაღშიც და ასე შემდეგ. რამხელა ცხვირი გაქვს, რამ სუქანი ხარ, ელამო, ათოსანა, ოროსანო, ლილიპუტო, რას გავხარ, ეს რა ჩაგიცვამს და ასე შემდეგ. ეს არის ფრაზები, რომლებიც ერთი შეხედვით შეიძლება ვიღაცისთვის არ იყოს ძალიან მტკივნეული, მაგრამ ბავშვებისთვის ეს ძალიან მტკივნეულია და შემდეგ უკვე გადადის უფრო დიდ კონფლიქტში. მე გამოკითხვა ჩავატარე მშობლებში და მშობლები და პედაგოგი გამოვკითხე ასევე და ვნახოთ რას ამბობენ ისინი თავიანთი გამოცდილებიდან. კლასში ვიყავით ბავშვები, არ იყო გაკვეთილი და მერხის მაგიდაზე იჯდა ჩემი კლასელი ერთ-ერთი, ზუსტად მახსოვს მის სახელი და გვალი. და ხურდები ისროლა ესე ფული. და აჰაო, ვისაც გინდა თუ აკრიფეთო და ძირს დაყარა ეს ფული. და ძალიან ბევრი ვიყავით ისეთი, ვისაც ძალიან გვინდოდა ეს ფული რეალურად, იმიტომ რომ ეს მართლა ის წლებია, როცა ბოთლებს ვაბარებდით და ასე შოულობდით ფულს, პირდაპირ გაგებით. მაგრამ ვინ გაბედავდა ახლა რომ იმის სასაცილოდ ჩაგვეკვდა საქმე და ამიტომ ესე შორიდან უყურებდით იმ ხურდებს და ახლა ბოლო დროს როცა ბულინგზე საუბრობთ ხოლმე მე სუმახსენდება ეს ამბავი და სულ მაინტერესებს ის ხალხი რომელიც ესე გვექცეოდა სად არიან ახლა ცხოვრება. ძალიან ცუდი შეგრძნება იყო და ვგრძნობდი იმას რომ არ მინდოდა სულ მათი ნახვა ყოველდღე. ხშირად ხდება თქო დაცინვა, გაუგებრობა, რაღაცა ვერ გაიგო, შეეშალა გაკვეთილის მოყოლის დროს, პასუხის გაცემის დროს რაღაც და დასცინა. მტკივნეულია ძალიან, ხო? ხდება შესვენებაზე ამის ასეთი შემთხვევები თამაშის დროს, როდესაც ერთი აიღებს ინიციატივას და უნდა თავისი წესებით ათამაშოს დანარჩენი ბავშვები. ბავშვი იქ უფრო გახსნილია სკოლაში და როგორც უნდა ისე იქცევა. სახლში კიდე ისე იქცევა, როგორც მშობელს მოსწონს. და ეს პრობლემა გვაქვს და გონია ჩვენ მშობლებს, რომ უი, რა კარგები არიან, ჩვენთან კარგად იქცევა, სკოლაშიც ეგრე იქნება. მაგრამ ესე არ არის და ეს ზოგადად ჩვენი პრობლემაა. შენ სუქანი ხარ, ან გამხდარი ხარ, შენ ცუდი ხარ და გადი არ გეთამაშები, არ გელაპარაკები და ახლა რასაც ვაკვირდები, მე მგონი ყველაზე დიდი პრობლემა უფროს კლასელებში არის დასაკუთრება მეგობრის. ანუ მე თუ შენი მეგობარი ვარ, შენ აღარ გაქვს უფლება რომ სხვისი მეგობარი იყოს და ეს არის ძალიან მწვავე. ვეხმარებით ჩვენ რასაკვირველია სიტუაციის შეფასებაში, ეს არ უნდა იყოს ასე ვთქვათ საქმის გარჩევა, ხო, ეს უნდა იყოს საქმის განხილვა. და შემდეგ აუცილებლად მთავრდება შერიგებით.
ძალიან საინტერესო რაღაც თქვა ახლა პედაგოგმა აუცილებლად თავდება შერიგებით და უბრალოდ ეს შეიძლება მოხდეს დაწყებით კლასებში უფრო მარტივად, იმიტომ რომ პედაგოგი მათთვის ავტორიტეტია უფრო მეტად, ვიდრე მაღალი კლასების ბავშვებისთვის, თუმცა ხშირად ხდება ხოლმე ისე, რომ პედაგოგის წინაშე რიგდებიან ხოლმე ბავშვები და მერე ეს დაძაბულობა კლასის გარეთ მაინც გრძელდება. ამ თემაზე ჩვენ ფსიქოლოგი შემოგვიერთდება უკვე მეორე ბლოკში და უფრო დეტალურად გვეტყვის, როგორ უნდა მოიქცეს სკოლა და საერთოდ რა როლი აქვს სკოლას, სკოლის და მშობლის ჩართულობას ბავშვის ძალადობაში. აბა გისმენთ. თიკა, ჩვენ დროს ყოველთვის ეწერა მოსწავლეთა უფლებები და ვალდებულებები. თუმცა ეს ეწერა და ეკიდა და ჩვენ ამას არ ვკითხულობდით, ან თუ ვკითხულობდით, არ ვაქცევთ ყურადღებას და ძალიან ხშირად, ალბათ ჩვენ თაობაში უფრო ხშირად იყო ჩაგვრა, ქართული ენაც რო არ ჩარგვლოთ და ბულინგი არ გამოვიყენოთ ეს სიტყვა. ამის გამო ტერმინი რომ შემოვიდა ახალი, შეიძლება მაგიტომაც გონიათ, რომ ეს არის ახალი. ნამდვილად არ არის. ახლა მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის კრებითი სახელი, რომელიც მოიცავს თავის თავში ძალადობასაც, ჩაგვრასაც, დევნასაც. და ახლა იმდენად გამახვილდა ამაზე ყურადღება, თუნდაც მსგავსი ტიპის გადაცემები, კვლევები, რაღაცა სოციალური კომპანიები ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა მიცის, რომ რაღაცა მოიკითხება, პედაგოგები მეტ ყურადღებას ამახვილებენ და რაც უფრო მეტი იქნება აქტივობა, დარწმუნებული ვარ ეს პრობლემა. კი, პედაგოგებზე ნამდვილად ბევრი არის დამოკიდებული, იმიტომ რომ ჩვენ მშობლები, ვინც მუშაობთ, მინდობილი ყავს მათზე საკუთარი შვილები და არაერთ მშობელს არის ათეულობით მშობელი. მქონია რამე შემთხვევა თამთა შენ შულთან დაკავშირებით ბულინგის შემთხვევაში. ჩემ შულთან დაკავშირებით საბედნიერო ჯერჯერობით არ მქონია, ხშირად ვესაუბრები ამ თემაზე, რომ რაიმე არ გამომრჩეს, ვცდილობ რომ არ გამომრჩეს, თუმცა ბავშვობაში მე მახსენდება რაღაცაები, ხშირ შემთხვევაში მეც მithქვამს ცუდად ჩემი მეგობრებისთვის. ახლა მახსენდება მსხვენია ისინი რომ ხვდებიან მართალია, თუმცა მათაც უთქვამს და წლობით გამყოლია რაღაც კომპლექსი. მაგალითად, ადრე მითხრეს, რომ ძალიან დიდი ყური მაქვს და ძალიან ბევრი წელი მეგონა, რომ ძალიან უშნო ვიყავი ამის გამო. ყოველ შემთხვევაში ეს ის ასაკია, როდესაც ნებისმიერი სიტყვა წლები გრჩება გონებაში და შემდეგ უკვე კომპლექსები და ეს უფრო რაღაც დამატებით შეზღუდავს უწესებს ბავშვების საკუთარ თავებს, ამიტომ ძალიან დიდი ყურადღება არის, რა თქმა უნდა, საჭირო და ამ ყველაფერში ჩემი აზრით მასწავლებლების როლი არის ძალიან დიდი. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია ნიკოლოზ. ჩვენ ამას განვავრცობთ აუცილებლად, იყო მოსაზრება, რომ ჩვენს თაობაში თითქოს ბიჭებში უფრო იყო ეს ბულინგი და გოგოებში ნაკლებად, ეხლა უკვე გათანაბრებულია ეს და ერთნაირად ეხებათ როგორც გოგონებს, ასევე ბიჭებს. დაცულია სამწუხაროდ ზაბედნიერად. ჩვენ რეკლამაზე გავდივართ და შემდეგ უკვე ფსიქოლოგი ელენე ჯაფარიძე შემოგვიერთდება დაკვლევად. პირდაპირ ეთერში და ჩვენთან ერთად იმყოფება ფსიქოლოგი ელენე ჯაფარიძე. ჩვენ ვსაუბრობთ ბულინგზე, ძალიან მწვავე და აქტუალური თემაა. მოგესალმები ელენე, მადლობა მოგზანებისთვის. ელენე, ჩვენ წინა ბლოკში ვისაუბრეთ პედაგოგის დამოკიდებულებაზე ზოგადად და სკოლაში და ბაღში ხდება ძირითადად ეს ბულინგი. რამდენად მნიშვნელოვანია პედაგოგის ჩართულობა და საერთოდ რა როლი აქვს პედაგოგს? გამარჯობათ, დიდი მადლობა. პედაგოგის როლი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, მაგრამ სანამ გადავიდოდე პედაგოგზე საუბარს, მინდა ვთქვა, რომ რითი განსხვავდება ბულინგი, თქვათ, ერთჯერადი კონფლიქტისგან, ჩაგვრისგან, რომელიც შეიძლება ერთხელ განხორციელდეს და ალხანდა სისტემატიზაცია, ხო? ბულინგი არის ქცევა, რომელიც მეორდება. როდესაც არის მსხვერპლი ამოჩემებული, როდესაც ეს ამოჩემება განიჭებს შენ მოძალადეს სიამოვნებას, ანუ თვეების განმავლობაში მიზან მიმართულად სისტემატიური ხასიათი არის ის კომპონენტი, რომელიც ამას ახასიათებს. რა თქმა უნდა, პედაგოგი არის ზუსტად ის კონკრეტული ადამიანი, რომელიც ამას ესწრება, ან შეიძლება ვერ ესწრება, მაგრამ კლასში აუცილებლად უნდა ქონდეს იმისი წარმოდგენა, რომ შეიძლება მსგავსი რაღაცები არსებობდეს. ვინ ხდება ბულინგის მსხვერპლი, ხო? ეს ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ნებისმიერი ბავშვი შეიძლება გახდეს ბულინგის მსხვერპლი და ნებისმიერმა ბავშვმა შეიძლება დაჩაგროს. ამის მიმართ შენ არანაირი ბერკეტი არ აქვს როგორც ადამიანს, იმიტომ რომ არ იცი რა ტიპის ინტენსიური შეიძლება იყოს, თქვა ზემოქმედება შენზე. ძლიერია ფიზიკურად მაგას არაფერი არ უჭირს, მაგალითად მოხერხებულია მაგას არაფერი არ უჭირს, ესეთი მიდგომა არ აქვს. რა თქმა უნდა, მაგრამ აი მე მოვისმინე, თქვა პედაგოგი იძახდა იმას, რომ ხდება ამ ყველაფრის განხილვა და ჩვენ ამას განვიხილავთ. და თქვა შემდგომ თქვა კონფლიქტში მყოფი ორი ადამიანი ერთმანეთს უხდის ბოდიშს და რიგდება, ხო? პირველ რიგში აქ რა არის, რომ
მასწავლებლის თანდასწრებით რომ შერიგდება, ეს არ ნიშნავს, რომ გაცნობიერებულია მთელი ის სასტიკე, თუ იყო მსგავსი რაღაცა, რას გულისხმობს, რატომ ჩავიდინე, რა ვატკინე იმ მეორე ადამიანს და ეს სწრაფი ბოდიშის მოხდა სულ არაფერს არ გვაძლევს. პირიქით, უარესია. იმიტომ რომ ეს არის ფორმალური. შეგვარიგებდნენ უკაცრავად გაწყვეტინებთ, ჩაეხუტოთ, გადახვეთებდნენ და რო გადახვედნენ უკანა ეზოში გელოდა. აბსოლუტურად გეთანხმები და ეს არის ბევრად უფრო ბუნებრივი რეაქცია, ვიდრე ის, როდესაც მე მაქვს კონფლიქტი ვიღაცასთან, ეგრევე ავჭი და ჩავაყრდო, ხო? მე ამით ვთამაშობ, უბრალოდ მასწავლებელს ვამშვიდებ, ამ მაგალითად კლასს ვამშვიდებ, მაგრამ ჩემში ეს კონფლიქტი გრძელდება, ისევე როგორც იმ ბავშვში, რომელიც იყო დაჩაგრული და იმ ბავშვში, რომელმაც დაჩაგრა. აბა როგორ უნდა მოიქცეს? ჯერ ერთი მასწავლებელმა უნდა მისცეს დრო. მან არ უნდა მოითხოვოს ეგრევე რომ კონფლიქტი გადაწყდეს, იმიტომ რომ კონფლიქტის ეგრევე გადაწყვეტა არ ნიშნავს კონფლიქტის გადაწყვეტას და შეიძლება იყოს ესკალირებული. მეორე მასწავლებელმა შეიძლება ორივე დაიბაროს, თანაბარ პირობებში დააყენოს ორივე ადამიანი, მოერიდოს ყოველგვარი იარლიყებს, რომ ეს არის მოძალადე, ეს არის მსხვერპლი, ამის აბსოლუტურად არაფერს არ გვაძლევს, გარდა იმისა, რომ კიდევ უფრო მეტად ღვივდება ბავშვებში მსხვერპლის განცდა და მსხვერპლობა და მოძალადის განცდა და მოძალადეობა და მეორე მასწავლებელმა აუხსნას რა იყო ამ კონკრეტულ საქციელში მიუღებელი. სამწუხაროდ საქართველოში სკოლებს არ აქვთ ბულინგთან ბრძოლის სტრატეგია. სკოლას არ აქვს ერთი სქემა, რომელსაც ითვალისწინებს ყველა მასწავლებელი და დამოუკიდებლად ცალ-ცალკე, როდესაც მასწავლებლები იწყებენ ამ საკითხთან ბრძოლას, ამ ბრძოლას არ მივყავართ ეფექტური შედეგისკენ, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს ერთი გამართული სტრატეგია და ამით უნდა ვიწყებდეთ საერთოდ სწავლას. ანუ პირველი კლასიდან უნდა ხდებოდეს ბავშვთან საუბარი, რა არის ბულინგი და რა არ არის ბულინგი. ის რომ მე შენ თმას მოგწიწკნი ერთხელ, ბულინგია თუ არ არის ბულინგი და ასეთ შემთხვევაში რა როლი ენიჭება მთელ კლასს მასწავლებელს და თვითონ იმ ბავშვებს, რომლებიც არიან ამ პროცესში ჩართულები, ხო? ბულინგი ძალიან ხშირად შობს ხოლმე ბულინგს, ასე ამბობენ, ბევრგან წავიკითხე. ჩვენ გვაქვს ერთი პატარა кейსი, სადაც ერთი გოგონა ყვება თავის ნამდვილ ამბავს, როგორ იყო თვითონ მსხვერპლი და მერე როგორ გახადა სხვები მსხვერპლი. ახლა მოვისმინოთ და მერე დავბრუნდებით. როცა ერთი სკოლიდან მეორეში გადავედი, თავიდან იყო ზეწოლა, წინვათ მის მოკაჭვა, კაბისაწევა, რაღაცების სროლა ერთმანეთისთვის იმის გამო, რომ მომეპოვებინა ჩემი კლასელების, ჩემი თანატოლების ნდობა, მათი სიმპათია, მათთან დავმეგობრებულიყავი. ანუ მეც ვაკეთებდი იგივეს, რასაც ისინი აკეთებდნენ ჩემს მიმართ. შენ იმდენად სასტიკი ხდები მე, რომ აი რთულია გააკონტროლო შენი თავი. მეც ვიყავი მსხვერპლი და გავხადე მსხვერპლი უამრავი ადამიანი. ერთადერთი მეგობარი მყავდა მაშინ, როცა ვიყავი ზეწოლის მსხვერპლი. აი იმ მეგობარზეც ვახორციელებდი მე თვითონ უკვე ზეწოლას. ის გადავიდა კლასიდან, სკოლიდან წავიდა საერთოდ და ჩვენთვის ეს იყო ყოველდღიურობა და იმდენად არაფერი არ იყო განსაკუთრებული. მე დედაჩემს არ უყვებოდი ამის შესახებ. მე გამომყვა ის შეგრძნება, როგორ ვიყავი მე ბულინგის მსხვერპლი და მე როგორ გავხდი შესანიშნავი ესე დამბულინგებელი ბავშვების. აი ესეთი ძალიან საინტერესო მაგალითი გქონდა, ნამდვილი ამბავი, ორი სიტყვით თუ შეიძლება რომ შეაფასო. სამწუხაროდ ეს არის ძალიან კლასიკური შემთხვევა, იმისთვის რომ შენ გამოხვიდებ მსხვერპლის როლიდან, იწყებ მორგებას და იმ ბირთს, რომელიც მაგალითად რაღაცა ატმოსფეროს ქმნის სკოლაში და ავტორიტეტულია და ამიტომ ჩაგრავს სხვებს, შენ ზერგები და იწყებ მათსავით ქცევას იმისთვის რომ მათ არ გაგრიყო. მაგრამ აქაც ხო ისევ და ისევ ვიტყვი რომ ეს არის ბავშვური პრობლემის მოგვარების სტრატეგია. ანუ ამ ბავშვს, რომელიც არჩევნის წინაშე დგას, რომ ან უნდა იყოს თვითონ გარიყული და მსხვერპლის სტატუსში, ან უნდა მოერგოს სისტემას, სხვა საშუალება არ აქვს. ამ შემთხვევაში ეს უნდა სკოლაში შეთავაზოს, ხო? ანუ აქ მიდის საუბარი, ამ შემთხვევაში ეს ბავშვი გადარჩა იმით, რომ თვითონ დაიწყო სხვებზე ძალადობა, მაგრამ მეორე თემა რას ვეძახით გადარჩენას. რას ვეძახით გადარჩენას? გადარჩენა არის თუ არა, ხა შეიძლება ცუდად გამომდის, მაგრამ რა მინდა ჩვენ რა მიზანზე გვინდა გავიდეთ. იმდენად მისთვის ეს ყველაფერი, რომ იდენტიფიცირება მთხოვა, რომ არ მოვახდინა მის ეს უბრალოდ მაინტერესებს. ფაქტობრივად იგივე მინდა ვიკითხო ეს მაგალითი, ხა ბულინგი შეიძლება მოძალადე არ იყოს ბავშვი, თუმცა ცდილობდეს თვით დამკვიდრებას იმისთვის, რომ თავი დაიმკვიდროს, ცდილობს ჩაცმულობაზე აქცენტის გაკეთებას, ფიგურაზე, შესაბამისად ხშირად ბავშვები ერთმანეთის ნაკლსზე მიუთითებენ. ეს შეიძლება რაღაც ჩაგვრის ერთ-ერთ მიმართულებად განვიხილოთ, იმიტომ რომ ხშირად ბავშვებს
თავის დამკვიდრება ჭირდებათ საზოგადოებაში და მათთვის საზოგადოება არის კლასი და სკოლა. ცხოვრების ამ ეტაპზე. აი, ეხლა მაგალითად ის სტატუსი რო განვიხილოთ, რომლითაც თქვენ დაიწყეთ გადაცემა, ხო, ზუსტად მაგის მაგალითია. ანუ ვიღაცა ცდილობს თავის დამკვიდრებას იმის ხარჯზე, რომ სხვას მიუთითოს, რომ ის თქოს გარეგნულად არ არის მომხიბვლელი, ხო? პირველი რითიც აპელირებენ ხოლმე ბავშვები არის გარეგნობა, ჩაცმულობა, რაღაცა სხვადასხვა სოციალური უბანი, წარმომავლობა, სოციალური კაპიტალი, ან ასე შემდეგ, რაღაც ღონისძიებები, რომლებზეც დადიან და ასე შემდეგ, ხო? Რა თქმა უნდა, ბავშვებს ჭირდებათ თვითდამკვიდრება და ის, რასაც აკეთებენ თვითდამკვიდრებისთვის, არის ხოლმე არასწორი, იმიტომ რომ სხვა საშუალება მათ არ აქვთ. მაგრამ განვიხილოთ თუ არა ამას ბულინგად არის მეორე თემა. რამდენად სისტემატურად ხდება ამაზე მითითება, რამდენად განიცდის ამას მეორე ადამიანი და რამდენად დიდ სიამოვნებას განიჭებს შენ, რომელიც ამას მიუთითებ, ხო? ერთ ძალიან მნიშვნელოვანი თემა სიჩუმის შეთქმულებასაც უწოდებენ ბულინგს. ხო, ბავშვები არ საუბრობენ ამ პრობლემაზე. როგორ ამოიცნოს მშობელმა, რომ მისი შვილი მსხვერპლია? ბავშვები არ საუბრობენ, იმიტომ რომ სხვენიათ ამ თემის და ხშირად მშობლის უკავშირი არის ხოლმე ძალიან არასწორი. ანუ მშობელი, რომელიც ბულინგი არის სხვადასხვანაირი, შეიძლება იყოს პირდაპირი დაჩაგვრა, ცემა, ტყეპა და შეიძლება იყოს არაპირდაპირი, მაგალითად გარიყვა, ჭორების გავრცელება, იგივე კიბერბულინგი, ხო? თელ აი ამ სიტუაციაში შევხედოთ, თქვა, აი გვაქვს ბულინგი, ხო? ბავშვი რომელსაც ჩაგრავენ მაგალითად და მიდის მშობელთან, მას ეშინია მშობლის უკავშირის. იმიტომ რომ შეიძლება მშობელმა უთხრას, რა გჭირ შენ ახლა დასაჩაგრი, მიდი და შენც დაჩაგრე. მეორე როგორ ამოვიცნოთ, თუ ბავშვის მდგომარეობა არის რადიკალურად შეცვლილი, მაგალითად იყო გახსნილი, გახდა ჩაკეტილი, აწუხებს უძილობა, როცა არ აწუხებდა უძილობა, ან ჩაძინების პრობლემები, წამოვიდა სხვადასხვა ფსიქოსომატური ჩივილები, თავის ტკივილი, უგუნებობა აქვს, უარს ამბობს სკოლაში სიარულზე, აკადემიური მოსწრება ანუ პრობლემა დაეცა. ხო, ანუ შეიცვალა ბავშვმა ქცევა, შეიცვალა გუნება განწყობა და შეიცვალა ინტერაქცია გარემოსთან. ამას ხო ყველაზე კარგად მშობელი უნდა ხვდებოდეს. ამ შემთხვევაში შეიძლება უკვე ავიღოთ ეჭვი, რამდენიმე ესეთ კომპონენტი თუ გვაქვს, რომელიც მე ჩამოთვალე, რომ რაღაცა ხდება სკოლაში. მაგრამ როგორ უნდა მოიქცეს, იმიტომ რომ ხშირად მშობლებს ეშინიათ ჩარევა, უფრო არ დასცინონ მათი ჩარევის გამო საკუთარ შვილს. როგორ უნდა მოიქცეს ამ დროს? პირველ რიგში მშობელმა უნდა მოусმინოს ბავშვს და უთხრას, რომ არა აქვს მნიშვნელობა, მე შენ გვერდზე ვარ და მე ვეცდები შენ დაგეხმარო ამ პრობლემის გადალახვაში. და მეორე უთხრას, რომ ეს ჩაგვრა არ ნიშნავს იმას, რომ ის სუსტია, რომ ის მართლა ცუდია, რომ ის მართლა არასწორია, რომ ნებისმიერი შეიძლება ყოფილიყო ჩაგვრის მსხვერპლი და მასაც ქონია მსგავსი, ანუ გაუზიაროს იგივე თავისი გამოცდილება. ეს ბავშვებისთვის არის უმნიშვნელოვანი და მეორე როგორ დაეხმაროს. მშობლები თქვენ რაც თქვით, გონიათ რომ უარესიზავენ თუ სკოლას მიმართეს, ხო? მაგრამ რას ნიშნავს უარესიზავენ? შეიძლება ბავშვებამდე არ მივიდეს ეს, მაგრამ სკოლას მოთხოვოს, რომ ჩაერიოს ისე, რომ არ იყოს ეს ბავშვი გამოკვეთილი. სამწუხაროა რომ სკოლა ხშირად არ არის ამისთვის მიზანი, მაგრამ უნდა და მეორე ვინც არის ასე ვთქვათ ჩაგვრელი იმის მშობელთან კონდეს კომუნიკაცია. ბულინგი არ არის თემა, რომელსაც სამწუხაროდ მხოლოდ ბავშვები შეძლებენ მოაკვარონ. მე ისევ და ისევ ვიტყვი რომ სიმწოვეს გააჩნია როგორი ბულინგი გვაქვს, მაგრამ მაინც რომც მთავრდება ბულინგი შედეგს ტოვებს. აი მოძალადის ის რომ მე ვარ უშნო ის შეიძლება მთელი ცხოვრება გაგრძელდეს, იმიტომ რომ ამ ბავშვებისთვის დღეს არის მთავარი სოციალური უკავშირი თანატოლებისგან რა აქვს. აი მოძალადესაც რომ ვისაუბროთ, ხო? მოძალადესაც ცხადია აქვს პრობლემა და მე მახსენდება ერთ-ერთი შემთხვევა, როდესაც მოძალადის მშობელმა, ერთ-ერთი შემთხვევა, რომელიც ჩემს გარშემო მოხდა, მოძალადის მშობელი საერთოდ ვერ აღიქვამდა პრობლემას მის შვილთან დაკავშირებით და ესეთ შემთხვევა მე დარწმუნებული ვარ, თქვენ უფრო მეტი გაგახსენდებათ, რა პრობლემა აქვს ბავშვს, როდესაც ის ძალადობს მიზანმიმართულად, კონკრეტულად ერთ ადამიანზე. იცით რა, ამ პრობლემებზე რომ დავიწყოთ საუბარი, შეიძლება ვერასდროს ვერ მოვჩვენოთ, იმიტომ რომ აქ არ არის ხოლმე მხოლოდ ერთი პრობლემა. შეიძლება იყოს ძალიან ბევრი პრობლემა. მშობლის მხრიდან უგულელყოფა, მშობლის ყურადღების ნაკლებობა, რაღაცა სხვადასხვა ძალიან ბევრი. ბულინგთან მიმართებაში მხოლოდ მიზეზის ძიება ჩვენ არაფერს არ გვაქვს. ნიშნები რა შეიძლება არის კონკრეტული განხორციელების სტრატეგია. მშობელი, რომელსაც ეუბნებიან, რომ მისი შვილი ვიღაცას ჩაგრავს, უნდა კონდეს იმდენი შეგნება, რომ მიიღოს ის, რასაც ეუბნებიან. ანუ გინდა არ გინდა, ამას ვერ გაექცევი. გაარკვიოს, რას ამბობენ სხვები მის შვილზე და აუცილებლად მოусმინოს საკუთარ შვილს. დაელაპარაკოს. ეცადოს დაანახოს მაგალითები. რა არის კარგი, რა არის ცუდი
და გამარკვევს რისთვის ჭირდება ამ ბავშვს ეს ქცევა, იმიტომ რომ ეს ქცევა არის სიმპტომი. მას სხვადასხვა რაღაცის რეალიზებისთვის ჭირდება თავისი სუსტი ნახოს და დაჩაგროს, იმისთვის რომ თვითონ უკეთესად იქნოს თავი, მაგრამ რეალურად ამით რა თქმა უნდა პრობლემა არის მშობელში, პრობლემა არის ბავშვში, მაგრამ ძირითადად ბავშვი არის ის ანარეკლი, რაც ხდება ხოლმე ოჯახში. და ის პრობლემა არის სკოლაში, იმიტომ რომ სკოლამ უნდა შექმნას ისეთი სივრცე, რომ ამაზე იყოს მართლა დაწყებითიდან საუბარი, რა არის ბულინგი და რა არის მისაღები ჩვენი სკოლისთვის და რა არ არის მისაღები. და იგივე ეს რომ ჩაშვება ხასიათი არ ქონდეს ამ იდეოლოგიით თუ ვერ გავსდით ჩვენ ახალ თაობას, ხო ისევ იგივე იდეოლოგია იქნება, რომ ეხავს დედას უთხრა, მამას უთხრა, მასწავლებელს უთხრა და ჩამშვები იქნება და მაგის შედეგად შეიძლება მოკლა. ზოგჯერ ისე ხდება ხოლმე, რომ ბავშვები ძალიან პატარები არიან, შეიძლება მაგალითად ერთმა მოგწერა, ერთმა გოგონამ, რომ მისი შვილი პატარა მოედანზე, სათამაშო მოედანზე უფროსმა ბიჭმა დაჩაგრა, ნუ ბავშვმა ჩათვალა რომ იყო დაჩაგრული, იმიტომ რომ უთხრა რომ ჩამოსრიალდიო, ამას არ უნდოდა და მაინც ჩამოასრიალა. ასეთ რომ 3 წლის ბავშვს რა შეიძლება ურჩიოთ? ძალიან დაბნეული იყო დედა, არ იცოდა რა უნდა ერჩია. ბავშვმა თუ ჩათვალა რომ ის დაიჩაგრა, ეს ნიშნავს იმას რომ ის დაიჩაგრა, იმიტომ რომ მისი ემოცია მას ეუბნებოდა რომ ეს იყო უსამართლობა. დედა შეიძლება გაესაუბროს და უთხროს რომ ზოგჯერ ესეთი რაღაცები ხდება, მისი საქციელი იყო არასწორი, მაგრამ დედამ არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოუწოდოს, რომ მანაც მსგავსი რაღაცა განახორციელოს. ძალიან ხშირად ისე ხდება ხოლმე. თუმარიც რო არ დავჩაგროთ, ეხლა მე არ სიყონდა ხშირად ხდება ხოლმე, რომ როდესაც ბავშვი მოდის პრობლემით, ერთი ესეთი ისტორიაც გვაქვს, მოვიდა ბავშვი პრობლემით და მე ბაბუ მაგალითად ურჩია, რომ წადი და შენ დაემუქრე. და სხვათა შორის ამით იმ მომენტში ბავშვმა მოაგვარა ეს პრობლემა. აი აქ რა რისკებთან გვაქვს საქმე? დაუმეგობრდა ის თავიდან მანამდე ყოფი მოძალა და იმ ბავშვს ახაც ჭყალებში მოძალადე რა თქმა უნდა. და აღარავინ აღარ დასცინოდა. აქ რა რისკებთან შეიძლება გქონდეს? ნუ პირველი ამითი ბავშვმა დაუმტკიცა იმ მეორე ბავშვს, რომ მათი ძალები უკვე თანაბრად არის გადანაწილებული და ის აღარ არის სუსტის ამპლუაში და ამოიწია. შეიძლება ყველაფერი გაგრძელდეს ფანტასტიკურად და ამ ხალხმა გააგრძელოს მეგობრობა და აღარავინ აღარ დაჩაგრონ, მაგრამ შეიძლება შეკრან კოალიცია და იმისთვის რომ აი ეს ბავშვი ისევ სტატუსობრივად არ ჩამოვიდეს ქვემოთ და არ იყოს ისევ ჩაგრულის პოზიციაში, იმ აქტიურ ტიპს, რომელიც მანამდე მას ჩაგრავდა, ხელი შეუწყოს, რომ რაღაცა სხვა ბავშვებზე გააგრძელოს ჩაგვრა. ამას ვერ იტყვით, რა ამის პროგნოზირება არის შეუძლებელი, არის არასწორი, იმიტომ რომ ასე ბავშვს რაღაცა იარლიხს აყენებ. თუმცა ეს არის ზუსტად ის ვალდებულება, რომელიც სკოლის პედაგოგს თავში უნდა ქონდეს. რომ შეიძლება ეს ესე განვითარდეს და მაქსიმალურად იმუშაოს პრევენციაზე, რომ ეს ესე არ მოხდეს. დედმამიშვილებს შორის ხდება ხოლმე ძალიან ხშირად დაძაბულობა და ზოგჯერ მშობლებს ეშინიათ, რომ ვაიმე ერთი ძალადობს მეორეზე და ასე შემდეგ. ჩვენ ძალიან სახალისო მხიარული ბავშვები გვყავს. პატარა ვიდეო გადავიღეთ, ახლა ვნახოთ ის და მერე განვიხილოთ. არის თუ არა საშიში დების და ძმების ჩხუბის სახლში. მე ვიწყებ ხოლმე, არ ვიცი, 400-ზე როცა ვდგავარ, ნუცას ვამწარებ. და მერე ნუცა ცემს. ნუცაზე მეტი სიტყვები. გაჩერეგენა ეხა თორში. მე რო ვარ ტყავ ყოველთვის მე მათანაც შეულებენ. ჩემთან საცმელს იცვამს და უკითხავს. აუ შენ რა გინდა მინდა დავიცო. აი, ასე იქნება. ეხა ჩემთან საცმელი აჩვია. შენ არ გაცია? აი, ჩატა. მაიკა ჩემი გაცია, შერვალიც და ფეხსაცმელიც. ხუბობდით დედას ვიდრე მეტად უყარს ნაკლებად უყარს და ეხლა მე უფრო ვარდი. რაღაცა რო სვაფუჭამ დედას არ მეუბნები და სალას მეუბნები და მერე ეგ მიყენებს და რასაც უნდა იმას ვუკეთებ ყოველთვის. დილით დასაცმელს ვუმზადებ, წყალი მიმაქვს. მე რომ არიკა ვიყო, არაფერს არ ვუზავდი. ორივე სახლიდან. მე კიდე არაფერს არ ვუზავდი. როგორც პრეზიდენტი იწყალებს ადამიანებს, ეგრე შევიწყალებ.
დასრულდა ჩვენი პატარა ვიდეო. ელენი, არის პრეზიდენტის შეწყალება რო იცის, ბავშვმა მეტი რა გინდა. ბულინგის კატეგორიაში არ გავიყვანე. ეს არის კონკურენცია დედის ყურადღების და სიყვარულის მოსაპოვებლად, რომელიც ყველა სიბლინგს ახასიათებს და ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი პროცესი. ჩემი შვილებიც ერთმანეთს ესე ვიტყოდი, რომ ხშირად ხოცავენ დედის ყურადღებისთვის, ერთმანეთის ტანსაცმლისთვის და ასე შემდეგ, მაგრამ ბულინგში ამ კონკრეტულ შემთხვევას ნამდვილად ვერ დავარქმევდით ბულინგს, იმიტომ მე არ ამგონია, რომ ამ ბავშვებს სიამოვნებდეთ ერთმანეთის წენინება. რაღაცა უფრო თამაშს გავს. ხო, და უკვე ურთიერთობის გადასული. შობის ერთი გაუცნობიერებელი ქმედება შეიძლება განსაზღვრავდეს, რომ რაღაცა ბავშვმა მე ეს ააგოს თავისთვის და რაღაცა ქვეცნობიერად ისილეკებოდეს. ნაკლებად ვუყვარ და ის უფრო მეტად ვუყვარს. ეს არის ტიპიური კონკურენცია, რომელიც ყველა და-ძმაში და ყველა დედის მიმართ განიცდის, რომ მე ვიყო განსაკუთრებული, მე ისევე ვუყვარდი, როგორც ჩემი მეორე და-ძმა. მაგალითად, რომ არ ჩხუბობენ ის უფრო არამეორებია. ეს ლეგალიზებული უნდა იყოს ბავშვებისთვის თავიანთი ემოციების გამოხატვა, თავიანთი უკმაყოფილების და თუნდაც ერთმანეთის მიმართ გარკვეული რაღაცა უკმაყოფილების. არ უნდა ეშინათ, მაშინ გაიზრდებიან აბსოლუტურად ჯანსაღ პიროვნებებად და თუ ეს არის დათრგუნული და ყველანი კარგად იქცევიან. ჩემთვის ეს უფრო შემაშფოთებელი იყო, როცა ყველა კარგად იქცევა. და მარიკა კი არა და ელენი, თუ შეიძლება ორი სიტყვით გითხარი რო შევაჭამოთ დღევანდელი თემა ბულინგი, რა უნდა რა ვისწავლოთ, რა გაკვეთილი ჩაგვიტარდა. ეხლა დღეს ჩვენ მშობლებმა რა ჩავინიშნოთ, რა არის აუცილებელი იმისთვის, რომ ვიცოდეთ, რომ ჩვენი შვილები ნაკლებად გახდნენ ბულინგის მსხვერპლი. პირველ რიგში მშობლებმა აუცილებლად ვიფიქროთ მნიშვნელობაზე ჩვენი უკავშირისა და ჩვენი უკავშირი იყოს მხარდაჭერითი და არა დამტუქსველი ჩვენი ბავშვების მიმართ, რა იმასაც არ უნდა წარმოადგენდეს ბავშვი გინდა მსხვერპლის ამპლუაში იყოს და გინდა მოძალადის ამპლუაში, მოვუსმინოთ ჩვენ შვილებს და გავიგოთ რას პასუხობენ საკითხთან დაკავშირებით, ჩავრთოთ ხოლმე სკოლა და სკოლას მეტი მოვთხოვოთ ამ საკითხზე მუშაობა, ვიდრე აქამდე მუშაობს. და აუცილებლად გვახსოვდეს, რომ ბულინგი არ არის მხოლოდ ბავშვების მოსაგვარებელი საკითხი, იმიტომ რომ შეიძლება ბავშვებმა გართულონ და სერიოზულ ფატალურ შედეგამდე მივიდეთ და გვახსოვდეს ის, რომ არ იბადებიან ბავშვები არც მსხვერპლებად და არც მოძალადებად. ისინი ამათ ხდებიან და ამაში მეტი წილი პასუხისგებლობა უფროსებსია.